ასოციაცია გურიას დღის ცენტრმა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის პროექტის „ჩვენ ერთად ვართ ფარგლებში“ ადაპტირებული ინვენტარი და კომპიუტერული ტექნიკა განაახლა. პროექტი განხორციელდა მარშალ შალომ კლუბ გურიას მიერ, ისრაელის საერთაშორისო თანამშრომლობის სააგენტოს, ვარშავის და ისრაელის საელჩოს დაფინანსებით. პროექტს ქვია სახელწოდება აქვს ჩვენ ერთად ვართ, ანუ ჩვენ ერთად ვართ იმ ბავშვებთან, რომლებსაც აქვთ შეზღუდული შესაძლებლობები, სპეციალური საჭიროებები და ამ წუთას ამ პროექტის ფარგლებში ვეხმარებით ინვენტარი შეუძინათ კომპიუტერები, შეუძინათ ადაპტირებული მაგიდები. პროექტი განახორციელა შალომ კლუბ გურიამ. ანალოგიურ პროექტებს საქართველოში ისრაელის საელჩო და მაშავე ახორციელებს სხვადასხვა რეგიონებში და გურიაში კონკრეტულად სამ საქველმოქმედო ცენტრს გავუწიეთ დახმარება. ჩვენ მომავალშიც გავაგრძელებთ ამ ურთიერთობას, ძალიან მოგვწონს აქ მომუშავე ადამიანები, რომლებიც ყველაფერს აკეთებენ ამ ბავშვების ინტეგრაციასთან საზოგადოებაში და ნამდვილად სასახელო ადამიანები არიან და ჩვენ ვფიქრობთ, რომ მომავალშიც გავაგრძელოთ ეს ურთიერთობები და დავეხმაროთ სხვადასხვა პროექტები. საქველმოქმედო ასოციაცია გურია უკვე მრავალი წელია ანხორციელებს სოციალური რეაბილიტაციისა და ბავშვთა ზრუნვის სახელმწიფო პროგრამებს. დაფინანსება ითვალისწინებს სერვისის ფუნქციონირებას, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია დონორი ორგანიზაციების ჩართულობა გარემოს ადაპტირების მიმართულებით. პროექტი ჩვენ ერთად ვართ, სწორედ ადაპტირებული გარემოს შექმნას ემსახურებოდა. პროექტის ფარგლებში დღის ცენტრი განახლდა ადაპტირებული ინვენტარით და კომპიუტერული ტექნიკით, რისთვისაც დიდ მადლობას ვუხდით ისრაელის საელჩოს საქართველოში, მაშავის სააგენტოს და შალომ კლუბ გურიას პრეზიდენტს ბატონ ზაურ ოსეფაიშვილს.